მეფემე გენაცვალე 12 ა საით არის ა 12 ბატონო აი აქ არის ჩემ გვერდით ქვის გვერდით არის კეთილი და პატიოსანი ძის სერბუმეთი რამდენი 14 ეთიოპიაში ვიცი ეთიოპიაში მეტი არ ცხოვრო Puerto Rico'ში ჩამოვარდნილმა თვითმფრინავმა სამი ვერფენი დააზიანა. კოლუმბიაში აფეთქებული თვითმფრინავის გამო ხასაც არ მინდა, არაფერი, წავალ ფეხი, წავალ მოდი. მოდი, მოდი, ობა დაინახე. მოდი, ახლა მოდი. უნაგაფრი, რომელია ჩვენი ადგილი? მაიცადე. აა, თალბა. ამას ხوار დავაჯდები თავზე, ერთის იქნება. მიდი, შენი გიწმინდი, იქით მეში. აა. საცა, ავიშვე, დავიწყიტა? ხო, ხო. რა გარქია რა, რა გარქია? რა არის, კარკი, კაცო, მეშინია, მე მეშინია, ფრენის. ვისა გეშინია, კაცო? ფრენის მეშინია. მალები ოთკაზე ხوار გამოგიმავდა, პრიცეპ კითხوار დაგიყვანდი ათეში, შეკიდე. დავაი ერთ ლაპარაკე. კი, სად არის მოცეკვავეები, აბა? სად არის მოცეკვავეები? მოცეკვავეები სად არის? ვის მივყვებით საბერძნეთში, აბა? გავებზადოთ, გავებზადოთ, სასაავიშოთ. ხო, აი ხო. ანუ აი, ძალიან ციკლია. ვისა მესამათი დიქნა კენა ხელსა, წაათი ხალხი. მოდი დაჭექი, კაცო. მელე გამეში მართალი არ მეგონა. მოი, მოტრიალდი რა. მოკათუზე. მობადე, თან მომადე მე და ატენს ენ გრის. გარი, ხოდოს. And two will take ah გამოიგონა ეს რა გასაგებენაზე მე ლაპარაკე full as came from scalp and pollution გეს ვის რა მე გაგონება არა ხარაფეს რაღაცა გამაგებინე ვინახა მე всегда с вами это будет очень хорошо შეტოლა ხო რა не будет ინტონაციები შეიცვალა это будет очень хорошо გასაგებენაზე მითხარი შენ რებს ლაპარაკო ვერ გავიგე ღვედი შენი კარი მეთქი რა ვერ უნდა გაიგო ძალი გასაგები რა ო, ეგრე მითხარი, ეგრე როცა მეტყვი რა, გავიგებ, გაიგე შენა. ძველი იყო ვითომ რა. მოგესალ მე მადამი ან კომანია. აი ხლა ვიღაცა. ჩო ჩო. ფრენესიჩკანი არის 300 კილომეტრ საათში. არაფერი არ მესმის. არც მე არ მესმის, რას მეუბნება ნეტა. გესურო ჩვენამია ფრენე. შენ არც რა გესმოდეს, არაფერი არ მესმის, რა არის, კაცო? ამი მოგესალ მე მადამი ან კომანია. როგორ ჩამოგდება და ხო არაფერს ამბობ? მოგესალ მე მადამი ან კომანია. გესმით რაღაცა, მე არაფერი არ მესმის, რა დავდუმებული. შენ რა ჩიდა ბიჭი, ფუტკარი. დავიკლამ კლავზე რა ამ ფრენის საათებში ვიღაცას გეუბნები. დავიკლამ კლავზე გეუბნები ვიღაცასა. მე რა მე არ ვიყო მტყვანი ისო. ეს განუკითხაობა როდის უნდა დასრულდეს ძალიან. ოდენ. ეს აი დაღაც მეცობა. ოჰო, აი აგუგუნა, აგუგუნა, აი. ხო, ხო. ოჰო, უნავციო, დაბარა, ოჰო, რასაგუგუნებს, აბა. ბიჭო, გამოუწოლეს ეჩქარი ნუაწოლებ მატორს, აბა. ო, აგუგუნა, კარგი, ეს მალე აუშენ, ხო? ხო, ხო. მე გულია მიფრიალდა. ვაი, მე გულია მიფრიალდა, რაღაცა მიფრიალებს აქ. ვაი, მე თქვენს გიფრიალებთ. არა, რა მიფრიალებს? მე როგორია, კაცო, აგიფრიალდება, მე მანახერთი. და რა როგორ უფრიალებს? აი, ხაიც, აქაც გაიხსენია ერთი. გადი, ხალო, იგი რა მიფრიალებს? ესე კაცო, დიდი სიყვარულია. არი, არი, რა მიფრიალებს? დამი, რა მიფრიალებს? როგორია მას? ოჰო, დავიძარით? ვაი, მე ხო. მე შენ არ გადაბერკო მე ვიზავის, მაგ კაცულად. ოჰო, მიგვდივართ, მიუკრივართ, აგრა? მიუკრი, 120 ხო დაადებინა ეხლა. ალბათ. ხო დაადებინა, ვარ. მაგარია რა, ინამარკა, მაგას არ ვობო, ბიჭო. მაგარია რა. აბა, ეხლა ჩემ ჩვენ შეცა რა. 40 დაადებინე ხომ ეს ხარული გკუდები? ამანაცოთი დაადებინე.
Дай, гуче, да бабагали. Охо, биди, биди. Хомар гешиният, френис, цамали мақс раме, ту гиндат дамацнаребели. Ме мешиния, и цамали ар минда, исе мешиния. Тилтобис арафери, гас. Ара, ფილტვებს სხვათაშორის არანაირად საშიში არ არის, მე დაგიხრათ. მე თვითონ ძალიან მიჩვეული ვარ ფრენას, მე მეუღლე ლოთი მყავდა, ნაცი ხარი. ჩვენ მესამეზე ცხოვრობდით ლოთგინზე და ძალიან ხშირად მიწევდა ხოლმე ღამე რომ მოდიოდა. მესამედან ფრენა ძალიან ხშირად მიწევდა ხოლმე. Пасапка სადაცობი, სამაგეთები პასაპი. საცამო მიწევდა. საცამო მიწევდა. ამიტომ ძალიან მიწვეული ვარ, ფლეს არანაირი პრობლემა არ არის. თქვენ რომელზე ცხოვრობთ ისე? მე9-ზეც. ა, მაღალია. ოფის მინდა საქარბატონო. იდიო. რამე საათი უნდა ეხლა ფრენას? 2. 2 საათი უნდა? იდიო. თორე ეს იგი კარგი გზებია, გაი, გეშენა თორე ეხლა 2 საათი გასვამდე უნდა, გაი. გაი გზები ეწყობა ძღოლიც კარგია. ეხა ჯამბულა რა ხა როდის თავის იმას დაკიგავს დაკუგავს ხომ რა ქვია ტრანზიცია პორცა როდის ეგ აგუგუნდა ახრიგინდება ჩავდივარ თქომე იუნდება 1 2 საათი ეწყობა მართლა кайგზებია ხა რა ჯობია მაგასა კაცო ვიფრინო და ვიყოთ კაცო ეხლა რა უნდა გითხრა ამას წინათ ვიფრინე შენ მაშინ არ ამყავდი ცოლად ხო და ისეთი პატარა თვითფრინა ვიყო ისეთი მასხარა თვითფრინა ვიყო და ტრაპიც არ ეძგმეოდა გაი გეშ ხა ამას ეხლა ხო ამხელა თვითფრინავე ტრაპი ეძგმევა ეხლა გაი გე ის კიდე იყო უტრაპო თვითფრინავე იმის ტრაპი არ ხონდა რომ დროზე ჩავიყვანე ისე. იქა, რა იგი. უტრაპოა ხარ თვითფრინავი, რა დაფრინე. აა. თუ არ დასწრებს. რა იქნება სადმე ალბათ. ჟანა! ჟანა! მოდი ახლა ჟანა. მე ჟანა არა ვარ. რა იყო, რა დაიკურეს? თუ არ დასწრებს ჟანა არა ხვიათ. თუ არ დაესაფა იმინი. ჟანა! აი, წესი. იმ მაგრამ მე ჟანა არა ვარ, დღეს არ არის და მის მომავლობას ვასრულებ მე და ლევანი დამიძახე. ვატრიო ახლა ნახმარი პლაშევით ესე. არა. მოიცახა, მოდი ახლა. შე ხო არ გაგახსენდებ არაფერი და მე უნდა იმას ავხრა. რა? სოლები წამოვიღე, გაი, იგი ვერ მოვასწარი გაშორობა და იქნება ესენი გამიფინო, გაი, გეშე. აი მომის მინე თოკი თაქა. ხო და იქი თუ უმერას კარგად გარეთქენ, გაი, იგი გარეთ გაკიდე და მოგეშველებ ერთოსა. მოდი პირდაპირ ფთაზე რო გადავდო. ფთებზე რო გადავდო პირდაპირ. თუ გინდა პილოტს მოახვია, როგორ ძგინე, რა ვიცი, რა ვიცი. ძალიან დამიწა. თო აბაშები. აჰა, დავიდე. მაღლა ვიქნები. ჟანა. ესა, ერთი რაღაც მაინტერესებს. თვითფრინავი თუ ზღვაში ჩავარ და დაუშვათ, ხო? დიახ. გადარჩენის შანსი რამდენად? თუ ზღვაში ჩავარდით და აღმოჩნდით წყალში, გადარჩენის შანსი არის 20%. 20%. რა მაინტერესებს? პლაჟზე იქვე წყლის გადასავლები არის? ხატო? წყლის გადასავლები პლაჟზე, იმიტომ რომ ზღვიდან რომ ამოდიوار მარილიანია და მეწებება კანიდან. გადაიგოს ადამიანი. თქვენ გადავლების საშუალება გინდათ, ხო? კარგით გავარკე. კარგით, მაგრამ თუ დუშგელი წამოღებული გაქ. უკაცრავად მომეცო, მე და რა სიმაღლეზე ვართ, იცი? არ ვიცი, ხალბატონო, რა სიმაღლეზე. და დაახლოებით მაინც რომ ვიცოდი. ერთი წუთი გამზომა ახლა. აა 4 აა 55 მეტრი მიახლოებით ახლა ხან არის. ანუ რა გამოდის, უკეთ საში ვარ? აა საში ვარ. საში ვარ. საში ვარ, ხო? ზე საში ვარ თაჭინლები? აა ეგრე გამოდის. ბიჭო, თუ არ ესა? განა. ლევე არ საქვია, მოდი ახლა. მომისმინე, ზე საში ყოფილი ვარ თაჭინლები და. დიახ, ზე საში. შეიძლება ბაბა ჩემი სუსტა ვაწყდეს, გაი იგე? და გამომატარე. გაი იგე შენ. papa როგორ მეტყარება papa ჩემიტო შეიძლება მომისმინე რაღაცის კითხომი და მოწევა თუ შე მოწევა თუ შეიძლება ისეთ მოწევა არ შეიძლება და გამაჩემო ხედა და ვერებით ხარ თუ ძალიან ისეთი შემთხვევა და ძალიან გადაუდებელია და არ შეიძლება ის შეგიძლიათ გავზანდეთ და ტუალეტში მოწიოთ ტუალეტში რა თუნდა მოწვი mama ჩემს კი არ უმალა ვერ გავა და რა გიარა ეს ის მომეთქა ესია ესი არის ეს გამადე გამი კადი ამრიგო ხო
Ateni yari ძალიან მაგარი ქალაქი რო იცოდე რა. ხო. Ateni yari უსერიოზულესი ქალაქი რა, აი ძალიან სერიოზული ქალაქია. Իմ սաչի դա գավիցում լախանոգից գադասասվելու քիչ։ Իսկի լամազի խաղակ է։ Ավալա, խոմար գնե, բա։ Ոյ տապա։ Արա, արա։ Արա, արա։ Արա, ու մեու բրաուս աղան։ Բա, դա գիտե ծած։ Արգի։ Արա, խոմար գնե, բա։ Այ գետ ռա։ Արա, մինդա, խարմատա։ Արա, մեու բրաուս աղան մինդա դա։ Այ ծոտա։ Մյո, մյո։ Արո, դարա։ Բացարը ու բացուքը մեզ գինարի, կացուքը։ Մեզ դի աղան մինդա դա։ Արա, մինդա, խարմատա։ Նա դիցինո գիպա։ Ջերաբարջեմի դա։ Ախլա թքե։ Кайя. Садгац მოვიქნე რა. რომელიღაცა გაჩერებაზე მოვიქნე გეუბნები. დაიწის რა ეს მსხალი მინდა რომ უნაში. აჩავა და. ვაი ხედი აქეთ კენაშენა. აი ეს და მიწუილა რა როიწოდე მაგან. აი. ძალიან როიწოდე რა შენა. საზეპიროთა რა შენთვის. ერთი გავალბე სამრიგო. Şen arda hiç koka bodi el tutup benim şen tuzi çekim kudrot. Bir at suna da öyle para kuara. Rato. Rato da kas çok adam uprem çoda şey unel oz da xulos mi vides. Sars gada uku da zlo hamo vida ona xube. Afi kau peki ne da abla. Eli gatsi torme. Bir at alma şey vide bir at. Yes. David yine pirtira. Ergin diver de no gin diye. Ve mesro gurdavi parokats. Fırak ne seyir. Kalbatonu. Երծուտ մեծ չամի ձինել, ամաս մեմ միպարը պկեն, ես միպարը ճովի է, ես միպարը պկեն։ Վայ, մեր ուղոր մոյից ես, այդ կեսք են մոյից ես, այդ կեսք են մոյից ես, այդ կեսք են վերամ չինև, այդ ունդան ախ գիղմար, տալբատ գիղմար, չէ մինիրտի գիղմար, սկայ մաշի մի ամասի սետ դավեր պարե պողոտ, այդ չետա, այս ամոչի չինով գիղորոտ, Problem არ არის ვიშოვით. გააქვთ ეს? გვაქვს. ოდა. მომისმინე. აი წვნიანი იმას აქვს რა გააკეთე რა მიდი რა. რომ მოიხარშება მარტო დამიჯა. დაი გე. კარგი. არ უნდა ახლა ისა მიდი ჩემ მშინაურია. კომენტარი ბროზე ხო მომასხარაო. აი წვნიანს გაუშვებ ტბაში. კი კი ერთ სულ. უკაცრავ თქვენ საბეზნეთში მიდი ხართ? კი ხო. Ты я сам вернулся, чем я. Ты что, мне мёглия, ра, ик мушау, чем мёглеб. Только 8 цели цадия, чем сапарлис мёглеб. Икари, мохуцулис, ра, мохуция, შეძლებული ძალიან миллионеры, ра, мохуци 35 წლის. Ранденис? 35 წლის мохуция, მაგრამ миллионеря, ра. 35 წლის ра, мохуци. Миварнили დაუძლურებული мохуци. 35 წლის როგორი мохуцია, ну гада. Ну, ахла чема цолма дамирека титон митхна асе ору, а кадре бердеба халхи. 27, 28 წლის, უკვე. Лослопаро. Უკვე მოტეხილია. 35 წლის. ჰავა ეთყობა ეგეთი კითხვა. ჰავა, აბა რა. ეგ არის, აი, ეს შენ. აბა, საცოდაობა არ არის, ბიჭო, საცოდაობა. რა მეგაინტერესებს კიდე. ეხლა ვინც მოხუცულის, ეს არის ყველაზე კარგი სეზონი საბეზნეთში, ეს ფოტოში. ვინც მოხუცის მასავლელი? რა თქმა უნდა, კი, კი. ძალიან კარგი სეზონი. ზედმეტი მოხუცი თუ გეყოლებათ, გამაგებინეთ რა. ზედმეტი მოხუცი. იქნება შემოგანათოს თვალებში ეხლა ამ ხელმა. რა გინდა? რა ზედმეტი მოხუცის მასავლელი? შენ ამ წყავად იყავ შენა. სიცოცხლის წავზე კაცი გიზივარ ახი, რა 35-ის მოხუცი. Зорхас моуარეს ახლა ფარ მე ვიცი ეს მოუ. სხვათა შორის მინდა გითხრათ რომ მე მივდივარ საბუთები სადაც შევიტან ეს არის ძალიან კარგი კომპანია არის შეპესე ტრაფიკინგი. ტიპო ტიპიშია.
მივდივარ ამ ფილმის იმით სახელით ფაქტიურად. უცხოური წარმოების ალბათ ეგრე. კი, ამ ფილმის პროდუქციით მივდივარ და სამი თვე უნდა იმუშავო უფასოდ და შემდეგ ამ ყველაფერს თუ ანუ შენ გაუძლებ, სერტიფიკატს გაძლევენ და მე უკვე გზახსნები. გაძლევენო? სერტიფიკატს. სერტიფიკატს. Ну, ძალიან კარგი. თქვენ სად მიდიხ? მისთან მიდიხა? საბერძნეთში მიდიხარ თქვენ? საბერძნეთში მივდივარ ჩემთან. გათხოვილა ჩემი და გათხოვდა რა და უნდა დავაკრაზე თავის ქმარს რა. ბიჭო, 52 წლის გოგოა. თავში ჭკუ არა, არ უნდა დამირეკოს ერთად ჭკუ არ უნდა მკითხოს, აი ვთხოვდები და ესე ვარ და ისე. 22 წლის ბიზნესმენია, ბიზნესმენი ყოფილა ის ბიჭი. გაიგე შენ რა, დიდ ბიზნესმენია ჩართული თურმე. ხო და არ უნდა მკითხოს ან ერთმანეთ, ან ისა ბიზნესაც აგვარებს და იმახშობა. ერთი დამირეკე, შენ გაგძაღლო შენ და მითხარი რომ აი ესია და ისე რომ შენი და ძალიან და მეტმო მიყვარს და მინდა უნდა მოიყვანო ძო. რა თქმა უნდა, ოღონდა. მოხუცა ვისაც უვლი და უეჭველი იმან გაუჩალით, იმან უჩვარტავა, გაიგე და დავაყოლებ იმოხუცაცა ზეიდან, გაიგე. აგათა რა გონია ბიჭო, მაგას სამაცხარო თქი არ ვიცა ვარ მე. ისე რა, რეიზა ადამიანი ასეთი ბოროტი არა რო თვითონ ალბას აკეთე. დიგანაცვალე. მართლა რეიზა რა დაგვა ასეთი ბოროტი, ხო ჯდები? მე მგონი ჯდებით არა? ხო რაღაც. ჯდებით ხო და. აი მე შვებ, აი შვებით. აი მე დედა. აი მე დედა. მე ხარ მე დედა უბრალოდ მომ რა? ნომროს დოს ვა. ჩამოფრინდით? ჩამოფრინდით. თუ დაარგას გადაკვირ. ბიჯო, ჩვენ ჩამოფრინდით საბერძნეთის ათენის საერთაშორისო აეროპორტში. ტემპერატურა 26+26 გრადუსი. აქ ძალიან კარგია. ანუ 26+26 შეიძლება გიცნოთ კიდევ ძალიან ბევრ კარგ და სასიამოვნო ფრენას. კარგად დანდებოდეთ. რა ჩამოვედით, მადლობა. არა, ცხიმას კიდე არაფერი და კარგო პარტი. ყველაფერს კონტროლი გაუწია და მდურა ხარ და ისა. პარტი რა ქათამი მეჯდა, მაგრამ იმ ქათამს უნდა ჩადება ის. ჩასწია მაშინ. გააკეთე. თუ არ დესა? ბატონო. წომნა. მიხადე ვიზა. წომნა მოიწია შეფსკენა, ბა. სადავჯე? ათენში, საერთაშორისო აეროპორტში. მე რა თქმა ათენის საერთაშორისო აეროპორტში დაჯენა მე ერთი ვერ. თქვენ საბერძნეთში ხომ მოდიოდით? ხო და არქიმედეს 35-ში მინდა მისვლა მე. აა, ჩავძანეთ და აქედან მიხვალთ ტაქსით, არ ვიცი. მოდი ახლა ფულს დაგიმატებ და მე მიყვანე. ბარგი მაქვს ბიჭო, სადვათრიო, ბარგი ახლა და დაგიმატე ფულსა და ბარემ მიყვანე არქიმედეს 35-ში. თვითონში ვერ დაждდება არქიმედეს 35-ში. რას ვერ დაждდება? რასაც ანცარებ ახლა ვერ გავიგე შენ. რას ვერ დაждდება? მიმიყვანე შენ ბიჭო, ხო არ დაგამრე, ცუდად ხო არა ხარ. ჯამბულასა ფულს არ უმაძავ, ისე მიყვავარ ხომ ეს ახლამდე კასპიო შეყვავარ და შენ არქიმედეს 35-ში ვერ მიმიყვა? მე ვერ მიყვა, დაგაძდება თვითონავი იქ და ახლა რა მოთხოვნებია მე არ ვიცი. მოიწია ხეთკენა ბა. დაჯექი შენ არაცა არავი გეკითხება, ნუ ანუ აკანკარებ თავსა გაიგე. ფულს გეუბნები, მოხცე ფულსა და მიმიყვანე, გაიგე შენ. ვერ მიგიყვანთ ვერანაირად, ვერც ესეთი. ფულსა მოხცებ და მიმიყვანე მეთქი გეუბნები. ვერ მიგიყვან. ლობას ახლა გამოვიბო უკანა, გაიგე უკანა გზაზე ამასა რა. და ვათრევასაფრებილი გზა გეუბნები. რა თქავი შენ ატორე, ჯანახარდოვიც ახარ არა? არა, არა გინთო ახლა ცეცხლი უკანა, გაიგე შენ. ლევანი. ხო, ლევანი იყავი, ძალიან სასიამოვნო ჩემთვის, გაიგე შენ. წამოდი გაალებე თავი ამას ამას გავთებ საპასუხო. მოიხადე ეს კუთა, მე ვიცი მე შენ. სასარა მაწავას გადავიდე. ჩემო, ველია გაიქნი უშუალოდ ატორე მე. ჩადი ჯეშენსა გიბერებო შენ. ხათამი გამატანე მოყავს შენ. მე დიდი კეთილი ატორე მე ვიცი.